ეს არის წინასწარ დაგეგმილი და განხორციელებული სპეცოპერაცია მედიის წინააღდეგ, რასაც ჩვენ უყურებთ 5 ივლისის შემდეგ. 5 ივლისიც იყო წინასწარ დაგეგმილი პირდაპირ სპეცოპერაცია მედიის წინააღდეგ. ყველაფერი გვინახავს ამ წლების განმავლობაში, წინა ხელისუფლების დროსაც, იმის წინა ხელისუფლების დროსაც, როდესაც ჟურნალისტები ხდებოდნენ და უშო თავდასხმის ობიექტები შესაძლოა ამა თუ იმ დაჯგუფების ყველა, მაგრამ ასეთი მასირებული შეტევა მედია საშუალებებზე, პირდაპირ ფიზიკური ანგარიშწორება, ქუჩაში დევნა და შემდგომ აი ეს ტრაგედია, რომელიც დატრიალდა, ხო? ლექსოს გულის ფოფ, მე ეს იყო პირდაპირ დაგეგმილი და განხორციელებული გეგმა, რომელიც დღემდე გრძელდება, ეს არ დასრულებულა ჯერ. ეს გრძელდება. ის პლაკატები იყო იმ 5 ივლისის გაგრძელება. შემთხვევით არ მოხვედრილან იმ პლაკატებზე მედია მენეჯერები პოლიტიკოსების გვერდით. ეს შემთხვევით არ მოხდა. ეს პირდაპირ შეგნებულად გაკეთებული იყო, რომ თავის ჯგუფებს აჩვენეს, რომ აი ესენი არიან ჩვენი სამიზნეები, ხალხო. და ამაც ძიე. ეს ტექნოლოგია, როგორც ტექნოლოგია ისე არის გათვლილი. აი ხა ეს პლაკატებს მე ვამბობდი, რომ მე რო ვიყო ქართული ოცნების ამომრჩეველი, ძალიან შეურაცხყოფილად ვიგრძნობდი თავს, რომ მეცხრე წელს სხვა არაფერი არ აქვს შესახსენებელი ჩემთვის ხელისუფლებას, რომელიც ავირჩიე, რომ აი წინასწარ ეს პლაკატები არ არის გათვლილი ჟურნალისტები მოხდნენ, მეტი ამ გასაგები არავინ არ უნდა მოხდეს, მაგრამ ის რა ხა ჟურნალისტები იყვნენ ამ პლაკატებზე, ნუ მართლა გამაოგნებელი იყო. ეს არ არის გათვლილი საზოგადოებაზე, რომ საზოგადოებას რაღაც შეუქმნან აზრი. ამით როგორ უნდა ამ პლაკატებს როგორ უნდა შეუცვალო საზოგადოებას აზრი, გამორიცხულია, ხომ? ეს პლაკატების გათვლილი არის სწორედ იმ ჯგუფებზე, რომლებიც ესე დაძრწიან დღესაც კი ქუჩა-ქუჩა და დაძდევენ ჟურნალისტებს. რატომ გააკეთა წულუკიანმა ის, რაც გააკეთა, ხომ, სამეგრელოში, როდესაც მიკროფონი წაართვა ჟურნალისტს? იმიტომ კი არა, რომ მას რაღაც სპონტანური რეაქცია ჰქონდა, კიდან კითხვა არ მოეწონა. ეს წინასწარ დაგეგმილი სცენარი იყო, რომელიც განახორციელდა. კიდევ ერთი სიგნალი იყო ამ დაჯგუფებებისთვის, რომ აი კულტურის მინისტრი ვარ და რას ვაკეთებ? ნახე, თქვენთვისაც წვანე შუქია, მიდით ასე გააკეთეთ. ეხლა თქვენი ჟურნალისტები რო გადიან გადაღებაზე და რატომღაც ვიღაცები რო ჩდებიან ზუსტად იმ გადაღებაზე, ეს ხო შემთხვევით არ ხდება ქუჩაში, შემთხვევით გამვლელი ხო არ ეს ხმის თავს? არა, კონკრეტული ადამიანები არიან, რომლებიც ემზადებიან, რომ მივიდნენ და შეურაცხყოფა მიაყენონ ჟურნალისტებს. ას დღეს ნახეთ რამდენიმე ლოკაცია ასეთი, ხომ, მხოლოდ ერთ დღეს. და ეს ნიშნავს იმას, რომ დიახაც ხელისუფლებამ გამოწვევა გაუკეთა მედიას. აი ესეთი ფორმით, ოღონდ. და მედია არის თავი სამიზნე. მაშინ როცა ანუ მეცაც გეტყვით, ჩდება ჩთაბეჭდილება, რომ ოპოზიცია დაავიწყდათ და მედიაზე გახდა რაღაცა თავი შტურმის სამიზნე ხელისუფლებისთვის ამ წინასაარჩევნოდ. გახდა იმიტომ, რომ თქვენ არაპატიეთ 5 ივლისს. ირაკლი ღარიბაშვილს. და სწორედ ამიტომ არის დღეს ასე წყობიდან გამოსული ხელისუფლება და მართლაც გაუგონარ ქმედებებს ჩადის. და გახდა იმიტომ, რომ არჩევნები. ნამდვილად არ ელოდა ხელისუფლება, რომ ჟურნალისტები ავიდოდნენ ქვეყნის მთავარ პოლიტიკურ სცენაზე და იქიდან დაიწყებდნენ მოთხოვნას, რომ გადადგეს პრემიერ-მინისტრი. ამას ნამდვილად არ ელოდა. როგორც პოლიტიკოსებს ისე გვებრძვი. ხო, რა თქმა უნდა, ზუსტად იგი. საერთოდ არ არის ეს ჩვენი, არ ვიცი, ალბათ ხვებით დამეთანხმები, ან ჩვენს ბუნებრივია ყოველთვის უფრო კომფორტულად გწნობთ სტუდიიდან, მაგრამ ასე არ შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა. ეს არის რაღაც არანორმალურ რეჟიმში ვართ ახლა ყველა, როდესაც მართლა ჟურნალისტები თავენ სიზმარში მეგონა, ვიკა, სიზმარში მეგონა, როდესაც რუსთაველზე მევიდექი ქვევით და თქვენ ჟურნალისტები იდექით სცენაზე და ქონდათ პოლიტიკური მოთხოვნები. რა არ გაგვივლია ამ 30 წლის განმავლობაში, ხო? იგივე როგორც მედიას, ასევე პოლიტიკოსებს, ყველაფერი გვინახავს. მაგრამ მედია, რომელიც ადის რუსთაველზე, იკავებს პოლიტიკურ სცენას და იქიდან პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს, ასეთ რაღაც არ გვინახია, მაგრამ ქართულ მოცემებს ესეც მოახერხა, რომ ჟურნალისტები დღეს არიან ავანგარდში. და წინასწარ გათქვა, რა დიდი კამპანია იქნება, ზალა, როგორ ფიქრობ, აი ამ პლაკატებით რაღაცა გაიხსნა კამპანია ოფიციალურად? იგივე კამპანია. რაღაცა არაკეთებენ თავიანთი სახელით, ხო, ეს მათი სტილია, რომ ყველაფერი სხვისი სახელით აკეთონ. 5 ივლისიც ის პლაკატებით და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ ეს იქნება, ასე ვთქვათ, აი რაც ჩვენ პლაკატები ვნახეთ, ხო, ალბათ ისევ ბილბორდებზე ეს გამოჩნდება, ეს ყველაფერი რაც ჩვენ 2020-ში ვნახეთ, რაც ჩვენ 2018-ში ვნახეთ, სისხლიანი სისხლური ჩამოზიოდა ბილბორდებს, ხო, კარგად გვახსოვს. ეს ალბათ გაგრძელდება, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ერთი მიმართულება. ყველაზე ძიმე აქ ის არის, რომ ეს კამპანია იქნება ძალადობრივი კამპანიაც, მათ შორის და ეს 5 ივლისმა გოჩნდა. 5 ივლისი ხომ პირდაპირ დემონსტრირება იყო ქართული ოცნების მიერ
იმისა თუ როგორ აპირებს წინასაარჩევნო კამპანიას ჩატარებას, მათ შორის აი იმ ხალხის გამოყენებით, რომელიც იმ დღეს იყო გამოსული ქუჩაში და რომლებიც ჟურნალისტებს დასდებდნენ, ხომ? ასე რომ ეს განაცხადი ქართულ მოწმებამ გააკეთა. ახლა ჩვენზე არის დამოკიდებული არა მხოლოდ თქვენზე ჟურნალისტებზე, არა მხოლოდ ჩვენზე პოლიტიკოსებზე, არამედ ახლა საზოგადოებაზეა მთლიანად დამოკიდებული, რას დაუპირისპირებთ ჩვენ ამას. ბუნებრივია, ჩვენ ახლა ძალადობით ხო არ უპასუხებთ, მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან მტკიცე პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ არ შევეგუებით ამ ძალადობას, არ შევეგუებით ჩვენი შვილების დევნას ქუჩა-ქუჩა, განსხვავებული ფერის მაისურის გამო. არ შევეგუებით, რომ ჟურნალისტებს დაზდევდნენ, ქუჩაში ცემდნენ და შემდეგ მაინც ტრაგედიით სრულდებოდა ეს ყველაფერი. ამაზე საზოგადოებამ უნდა გასცეს პასუხი ირაკლი ღარიბაშვილს და მის მთავრობას. ახლა დღეს თუ გონია რომელიმე მინისტრს, თუნდაც იგი განათლების მინისტრს ან რაღაც სხვა მინისტრო, ის პასუხისგებელი არ არის ხუთი ლვის მოვლენებზე, ძალიან ცდება. ყველა არის პასუხისგებელი, თუნდაც მათი დუმილის გამო ისინი პასუხისგებელი არიან ხუთი ლვის, რაც მოხდა. დღეს რომ გამოდიან და რომ ცდილობენ რომ გაამართლონ ხუთი ლვის ხელისუფლების ქმედება. ყველა დამნაშავეა აბსოლუტურად, ყველა ის, ვინც უშუალოდ მონაწილე იყო და ის, ვინც უბრალოდ დღემდე გაჩუმებული არის. და რატომ არ არის დღემდე დაკავებული არც ერთი ორგანიზატორი? აი კითხვა მაქვს ძალიან მარტივი. არც ერთი ორგანიზატორი რატომ არ არის დაკავებული? რომლებიც დაიბარეს დაკითხვებზე თითქოს ახლა რამდენიმე საათია ხო და გამოუშვეს შემდეგ ვერც დააკავებენ. იმიტომ რომ ისინი არიან მთავარი პარტნიორები დღეს მათი, ხომ? ეს ხალხი ასრულებდა ხელისუფლების დავალებას და ბუნებრივია თავის მოკავშირეს არ დააკავებს. კი ბატონო. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ მოგვიწევს ძალიან რთული პერიოდის გავლა, მაგრამ უნდა ვიყოთ რაც შეიძლება მტკიცები და რაც შეიძლება შვიდები. შვიდები, რომ არ ავყვეთ არც ერთ ესეთ პროვოკაციას, რომელსაც ხელისუფლება დაგვიწევს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ზალიკო უდუმაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.